გამარჯობა. დღეს ძალიან საინტერესო ნიჭიერი ახალგაზრდა, სიმპათიური გივიკო ბარათაშვილია ჩემი სტუმარი. დარწმუნებული ვარ, კარგი ინტერვიუ გამოგვივა. მოდი დავიწყოთ. დავიწყოთ. გივიკო, შორიდან ისე ჩანს, რომ ადამიანების იმ კატეგორიას მიეკუთვნები, რომლებიც საკუთარი ნიჭით სხვების დახმარების გარეშე აღწევენ წარმატებას. მე ვფიქრობ, რომ შენზე ნიჭიერია, მაგრამ ზარმაციო ვერავინ ვერ იტყვის. იყო პერიოდი, როცა ზარმაცი ვიყავი, მაგრამ რაღაც ჩემს შეცდომებზე ვისწავლე და დღეს უკვე ჩემ საქმეში ვარ, რომ ის მოყარე. მაგრამ აი მაგ ნიჭიერი და ზარმაცმა რაღაც მომენტში დამაკარგვინა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ჩემს ცხოვრებაში. ჩემი ბავშვობის ოცნება იყო, რომ ფეხბურთელი ყოფილიყავი და 13 წლის ასაკში გამოვედი ფეხბურთიდან. უფრო არც ტრავმა მქონია, არც არაფერი. უბრალოდ აი ჩემი სიზარმაცის და რაღაც შიშების გამო. მე ისე მოხდა, რომ 3 წლის მერე მივხვდი, რომ სისულელე გავაკეთე და დავბრუნდი უკან, მაგრამ ნუ აღარ უკვე გვიანი იყო რაღაც ხრი. ან შეიძლება არც იყო გვიანი და ეგეც შეცდომა იყო, რომ მეორე ჯერაც გამოვედი. ასე რომ გავხდი მაგის შემდეგ შრომის მოყარე. და დღეს ვარ კი. ისე დღემდე გული გწყდება ამაზე? კი, ძალიან ნანობ ამ ჩემ ნაბიჯს, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ბევრად კარგი სპორტსმენი ვიქნებოდი, კონკრეტულად ფეხბურთელი, ვიდრე მსახიობი ვარ. ბევრად. არმჯერა ამას. კი, კი, მე დარწმუნებული ვარ მაგაში და რაღაცნაირად ჩემი მოწოდება ეგ იყო, უბრალოდ ნუ ახლა უკვე ძალიან გვიანია. მე გისურვებ, რომ ფეხბურთელის როლი შეასრულო კინოში. ძალიან საინტერესო იქნება ეგ ალბათ. კარგი, მოდი მომიყევი ყველაფერი პირველი. ცხადია, პროფესიული ხაზით, პირველ კაცნაზე და პირველ სიყვარულზე არ გეკითხები. პირველად როდის მიხვდი, რომ მსახიობი გინდა და ყოფილიყავი, თავიდანვე გააზრებული იყო თუ მერე დარწმუნდი შენს გადაწყვეტილებაში პირველი როლი, პირველი სამსახური? მიუხედავად იმისა, რომ ოჯახში ყველა მსახიობიან თეატრთან დაახლოებული პირი იყო, მე რაღაც პირიქით ყოველთვის პროტესტი მქონდა და სუვიძახდი, რომ არ გავხდები მსახიობი. მაგრამ ნუ რაღაცნაირად ესე მოხდა, რომ 22 წლის ასაკში გადამიტრიალდა და თქვი, რომ მე უნდა ჩავაბარო სამსახიობოზე, თქო და ეგ იყო, როცა პირველად მივიღე გადაწყვეტილება. ოჯახის წევრებსაც არ უნდოდათ, რომ გამხდარიყავი მსახიობი, დიდად არავის არ უნდოდა. და თან არ მიყვარდა თეატრი, იმიტომ რომ რაღაცა ბავშვობაში ერთ-ორ სპექტაკლზე რომ წავედი და ნახე, ვერ ახრთოვანდი. მე ძალიან დამაინტერესა იმაში, რატო გადაწყვეტებ მსახიობობა. ბევრი რაღაცა ვცადე ცხოვრებაში ძალიან და ბოლოს მოვედი აქამდე. მინდოდა ოპერატორობა, ფოტოგრაფობა, მე მონტაჟეც ვიყავი ერთი პერიოდი, ვაბარებდი საოპერატოროზე. და ისე მოხდა, რომ მაგ წელს არავინ არ იყვანა ჯგუფი და თქვი, რომ მოდი ჩავაბარებ სამსახიობო. ოღონდ ეს არ ვიცი რა მათქმევინა და რატო მოვიდა ეს აზრი ჩემს ტვინში საერთოდ, მაგრამ ნუ თქვი ესეთი რაღაც და გავედი თეატრალურში ტურებზე, იქ არ მიმიღეს და ილიაუნიში გავაგრძელე სწავლა, სადაც უკვე ვსწავლობდი. ოღონდ სხვა ფაკულტეტზე და გადავიტანე სამსახიობოზე. ძალიან მალე მომიწია პირველი როლის თამაში. პირველ კურსზე ვიყავი და გაგა გოშაძემ დამაკავა ეგეთ საინტერესო სპექტაკლში, ჩეხოვი რეპეტიცია ესე ერქვა. ჩეხოვის 4 ნოველის რეპეტიციას გავდიოდით. მე ვთამაშობდი ერთ ნოველაში, რომელსაც ერქვა ბოროტ მზრახველი. ძალიან საყვარელი პატარა ნოველა იყო. ეს იყო ჩემი პირველი როლი. მინახავს და ძალიან მომწონს შენი ფოტოები და მაინტერესებს, დღემდე ხარ გატაცებული ფოტოგრაფიით? კი, რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ ეს ჩემს ჰობათო აქცია. ძალიან მიყვარს ესე ქუჩაში ბოდიალი და ბუნებრივი კადრების გადაღება. ერთად ადამიანებს ვიღებ ხოლმე. მოდი დაუბრუნდეთ ისევ შენს პროფესიას. გივიკო, ბევრ სპექტაკლში ხარ და დარწმუნებული ვარ, ყოველი მათგანი შენთვის თავისებურად საინტერესოა. მაგრამ თუ არის ის ერთი, რომელსაც გამოარჩევდი? ძალიან გამიჭირდება ერთი, რომ გამოვარჩიო. ეხლა გამახსენდება ის როლი, რომელიც სულ მალე უნდა ვითამაშო ალბათ. იანვრის მეორე ნახევარში გვაქვს პრემიერა ახალ თეატრში. ზუსტად ამის კითხვა მინდა და დავით დოიაშვილი, ჩვენი გადაცემის ძალიან ახლო და საყვარელი მეგობარი, ახალ თეატრში დგამს ჩეხოვის თოლიას და შენ ასრულებ ერთ-ერთ მთავარ როლს. გადადება მოგიწიათ, არ ვიცი როდის იგეგმება საპრემიერო ჩვენებები და ასევე მაინტერესებს მუშაობის პროცესი, როგორ მიმდინარეობს ახლა? იანვრის მეორე ნახევარში გვექნება პრემიერა. უაღრესად საინტერესო პროცესი იყო. ძალიან უცნაურად მოვხდი მაგ თეატრში, მაგ კონკრეტულ როლზე. დოის არ ვიცნობდი, ესე რაღაც ერთ-ორჯერ მყავდა, სუნანახი ერთხელ კასტინგზე ვიყავი მისული და ერთხელ რაღაც ჩემ სპექტაკლზე იყო მოსული. ეს უბრალოდ გამარჯვებით ვიცნობდი შორიდან.
და რუსთავზე მიდიოდი თეატრალურში მქონდა რაღაც რეპეტიცია და დავინახე დოი ეს შემთხვევით შევხვდით ერთმანეთს რაღაცა მივესალმე როგორ ხარ კარგად და პირდაპირ მეუბნება რომ ხვალო 3 საათზე უნდა მოხვიდე ჩემთანო თეატრში ვერ მივხვდი საერთოდ რისთვის მიბარებ და თან გამიხარდა თან გამიკვირდა ძალიან და ყველანაირი ვარიანტი გამიხილე რომ რა შეიძლება უნდოდეს ახლა და ნუ პირდაპირ მითხრა იმ მეორე დღეს რომ მივედი რომ ჩეხოვის თოლიას დგავ და შენ დაითამაშო треплевио да ну а ეს იყო აბსოლუტური შოკი ჩემთვის იმიტომ რომ მოხდი ჩემთვის ყველაზე საყვარელ თეატრში ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო რეჟისორთან ვისთანაც მინდოდა რომ მემუშავა და იმ როლზე სამუშაოთ რომელიც იყო ჩემთვის საოცნება იმ პერიოდში და ეხლაც ამაზე დიდი პროფესიული ბედნიერება არ ვიცი რა უნდა ყოფილიყო ჩემთვის ასე რომ ძალიან გამიმართლა და ძალიან მადლიერი ვარ დღემდე თოისიც და თელი თეატრის აბსოლუტურად მოდი ბარემ ჯინსების თაობაზეც გითხავ ჯაბაკილაძე შეცვალე ეს ალბათ კიდე სხვა ტიპის გამოწვევაა, ხო? სხვა სირთულეებთანაა დაკავშირებული სპექტაკლში შესვლა, ვიღაცის მაგივრად, იმიტომ რომ რაღაც ვიღაცის გაკეთებული როლი შენ ახლიდან უნდა გააკეთო. თავის დროზე, ну, რაღაც 2, 3, შეიძლება მეტი თვეც ქონდათ რეპეტიცია და შენ უცბად რაღაც ძალიან მცირე ხანში გიწევს შენთვის პრემიერის თამაში. თან მითუმეტეს ესეთ სპექტაკლზე როცა არის ლაპარაკი ჯინსების თაობა უკვე 21 წელია რეპერტუარშია და სრული ანშლაგებით მიმდინარეობს დღემდე, ეს კიდევ უფრო საპასუხისმგებლო იყო ჩემთვის. ხო, შეიძლება მაინტერესებდა კინოში რა გამოცდილება ქონდა, მაგრამ ვერ ვნახე. კინოში მაგ ძალიან მცირე გამოცდილება, ну, თეატრთან შედარებით, ჯერჯერობით, ხო. 2 წლის წინ გიორგი ვაშვილმა თავის ბოლო ფილმი გადაიღო, მშვენიერი ელენა, რომელიც ეხლა უნდა იყოს ძალიან მალე პრემიერა და ეს იყო ჩემთვის ესეთი პირველი კინოროლი. Ну, მანამდე იყო კიდე დიდი პროექტი, არენა, ინტერაქციული თამაში ფილმი. ძალიან კარგი ჯგუფთან ერთად მომიწია მუშაობა მაგ პროექტზე და სულ კარგად მახსენდება, იმიტომ რომ ჩემი პირველი შეხება იყო, ასე ვთქვათ, კამერასთან და არ ვიცოდი ეს პროფესია მაგ კუთხით რა. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მომეცემა მაგის საშუალებას, რომ უფრო და უფრო გავიღრმავ მაგ კუთხითაც ცოდნა ჩვენ პროფესიაში. გივიკო, როგორც ყველა მიცის, საქართველოში მსახიობებს არ გვაქვს სათანადო ანაზღაურება, აქედან გამომდინარე გვიწევს სხვადასხვა რაღაცების სკეთებაც პარალელურად. აი შე რა გიცდია და რა მოგეწონა ყველაზე მეტად მსახიობობის გარდა? პანდემია რო დაიწყო. ხო. და რო დაიკეტა ყველა თეატრი, მე ხო არც ერთ თეატრის შტატის მსახიობი მაგ პერიოდში არ ვიყავი. და დავიწყე ფიქრი რა შეიძლება და მეკეთებინა და ნუ ყველაზე მარტივი გზა და საინტერესო ჩემთვის აღმოჩნდა კურიერობა. ვიყიდე მოპედი და დავიწყე კურიერობა, მაგრამ მარტო ფინანსური ინტერესი არ მქონდა მაგ საქმეში. რაღაცნაირად მაინტერესებდა როგორ გავართმევდი თავს და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი გამოცდილება მივიღე მაგ კუთხითაც. გივიკო, ბევრი კომპლექსი გაქვს და რომელია ის ერთი, რომლის მოშორებაც გინდა? ძალიან ბევრი კომპლექსი მაქვს. შიში მაქვს რაღაცნაირად მაყურებლის. ბევრად პროდუქტიული და რაღაცნაირად ბევრად კონცენტრირებული ვარ ხოლმე რეპეტიციებზე, როცა არავინ არძის დარბაზში. ბევრად კმაყოფილი ვარ ხოლმე ჩემი თავით, როგორც კი შემოდის მაყურებელი და ჯდება, აი რაღაცა თითქოს იმის 50%-საც ვერ ვაკეთებ ხოლმე და არ ვიცი რამდენად არის კომპლექსი. ის შეიძლება გაქვს, ანუ ის რომ მაყურებელს შეიძლება არ მოეწონოს. არ ვიცი, ეს შინაგანად ვიძაბები რაღაცნაირად. შინაგანი დაძაბულობა ხანდახან გეხმარება ხოლმე და ჩემ შემთხვევაში მე ვფიქრობ ესე რომ პირიქით ოდნავ ხელს. ხო, ჩემ მაქსიმუმს ვეღარ ვაკეთებ ხოლმე. Till I collapse, the smell of the traps, because you're feeling tempted that I drop. You never said that I'm not killing them, because why I'm not, that I'm just. Give up every hobby, Gags. Shen recitative, we don't know how to do it. Outsill, but champs, my horrible small as many. I said, Gil was Chuck Burtis Tamashi, Per Burtis Tamashi, Manchester is Gulshamat, Kivari Harkida. ხო, ძირთად სპორტით მაინც რა, იმიტომ რომ ყოველდღიურად ვცდილობ რომ თავი დავიტვირთო ამ კუთხით რა, ხან ფეხბურთს თამაშობ, ხან ჩოგბურთს, ძალიან უყვარს სეირნობა ამ ბოლო დროს რაღაცა ავიკვიატე და ჩემი დილა ეგრე იწება და ნუ მეც ძალიან ხშირად დავდივარ ყველგან ფეხით. ხო, იცი ბლიცი, სადმე სხვაგან უნდა ჩავწეროთ. კი. ხო და წავიდეთ ბოქსზე. დიდი სიამოვნება. გიცდია? არასდროს და დიდი სიამოვნება. კარგი, მე წავედი. სენტიმენტალური ხარ? კი. არის კინემატოგრაფიაში როლი, რომელსაც თვლის საუკეთესო? ძალიან გამიჭირდება, იმიტომ რომ ბევრია ეგეთი, მაგრამ
მოდი იმას ვიტყვი, რაც პირველი გამახსენდა ახლა, კარგი? კარგი. დენიელ დეილუისი There Will Be Blood-ში. არის რაიმე წიგნები, რომლებაც შენ ცხოვრება შეცვალა? შეცვლით არ ვიცი, მაგრამ რამაც ყველაზე მეტი დიდი გავლენა იქონია ჩემზე, ესე იყო კამიუს უცხო. კრიტიკაზე როგორ რეაგირებ? კრიტიკაზე ვფიქრობ, რომ ადეკვატურად რეაგირებ. და ყოველთვის ყველას აზრი მაინტერესებს. როგორ უნდა დავიცვა თავი? ხო, ადეკვატურად რეაგირებ და მე. ადეკვატურად და ყოველთვის მაინტერესებს ყველას აზრი. არა, აქ მნიშვნელობა ეს იქნება. პროფესიონალი, მაგალითად თეატრცოდნე თუ კრიტიკოსი, იგივენაირად მაინტერესებს ჩვეულებრივი მაყურებლის აზრიც რა. არის რამე, რასაც არასდროს გააკეთებ. ცია, არ ამგონია, იმიტომ რომ რასაც მითქვამს, რომ არასდროს გავაკეთებ, თქვენ მე გამიკეთებია. კარგი, მაშინ რა გაღიზიანებს ყველაზე მეტად? მაღიზიანებს ჩემ თავში, როდესაც ვიმეორებ ერთი და იგივე შეცდომებს და რაღაცა ერთი და იგივე წრეზე რო წრიალებ, ეგ მაღიზიანებს. აჰა. რა არის შენთვის სირცხვილი? სირცხვილი არის, აი, ძალიან ხშირად მცხვენია ხოლმე ჩემი აზრის გამოხატვის და ჩემი შინაგანი, აი, შიგნიდან რასაც გძნობ იმის გამოშვების და ეგ არის ძალიან დიდი სირცხვილი, როცა მაგის მცხვენია. დღე თუ ღამე? დღე, აუცილებლად. კბილი თუ მწარე? მაინდა! ნუ გარგარ. რა კითხვა იყო? კბილი თუ მწარე? მწარე იყო? კბილი, რა თქმა უნდა, მაგრამ შენ დარტყმა კი მწარე იყო. აი, შოკოლადი თუ ვანილი? შოკოლადი, აუცილებლად. აბა რა, ჩემთვისაც. თუფაკი თუ ბიანჯი? თუფაკი. ის ისწავლა გინდა და ჯერ ვერ მოახერხე. ძალიან მინდა რომ ვიცოდე მუსიკის კეთება, რაც საოცრებად ვისწავლე რაღაც ეტაპზე ალბათ, მაგრამ კიდე მინდა სერფინგი როცადო. ძალიან შემიძლია მეგასწავლო. ეგეც იცი? დიახ. ყველაზე მაგარი მსახიობი კაცი ვინ არის? კევინ სპეისი. და ქალი? ტოპ 3 ხარი. მოდი იცი რას ვიზავ, დავასახელებ საუკეთესო 3 შესრულებულ როლს ქალის მიერ, რაც მე მაქვს ნანახი. ფრენსის მაკდორმანდი 3 ბილბორდში. ხო. იზაბელ იუპერი პიანო ტიჩერში და ანეტ ბენინგი ამერიკულ სილამაზეში. მე და შენ რა ჟანრის ფილმი მოგვიხდებოდა და ვინ გადაგვიღებდა ყველაზე კარგად? მე და შენ მოგვიხდებოდა რამე კრიმინალური კომედია. ხო. ალბათ და გადაგვიღებდა ან ტარანტინო. ან გაირიჩი. ან კოენები. ჩქარა მოხდეს. მინდა რომ ჩქარა მოხდეს. ძალიან კაი იქნებოდა. ცეკვა თუ სიმღერა? სიმღერა. სიმღერა? მე ცეკვა. მე ცეკვა. არის შენთვის სიყვარული? სიყვარული არის თავისუფლება, ბედნიერება, სილაღე, არ ვიცი, ყველაფერი კარგი. შეგიძლია ჩამოთვალოს სამი რამე, რის გამოც საწოლიდან დგები ყოველდღე? კი, ჩემი საქმე. ხა? აუცილებლად სეირნობა, რომელიც ამ ბოლო დროს ამოვიჩემე და ყოველდღე სეირნობ. ვინ არის ის რეჟისორი, რომლის არყოფნაც მსოფლიო კინოს საგრძნობლად დაიტყობოდა? ჩაპლინი. და ბოლოს, რის იმედი გაქვს? ჩემი თავის. გივიკო, ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო შენთან საუბარი. ყველაფერი ფანტასტიკურად გამოგდის, წარმატებებს გისურვებ. მე კი შეგხვდებით კვირას.